გააჩნია რა მიზეზით არის ჯარიმები ახლა ზოგი გამოუვალი მდგომარეობის გამო თუ გამოვიდოდნენ იმათი უნდა გააუქმოდა ვინ სპეციალურად გამოდიოდა აკრძალული იყო და მაინც გამოდიოდა არ ვამართლებ ეგეც იმას მაგრამ მაინც კარგია რომ გააუქმნა დიდი ხანია უნდა გააუქმებულიყო დიდი ხანია არც უნდა დანიშნულიყო ეს ჯარიმები მოქალაქეებზე იმიტომ რომ დღეს მოქალაქესთვის 2000 ლარი ჯარიმა 3000 ლარი ჯარიმა ეს არის დამანგრეველი დამაქცეველი რა დავაშავე რომ გადამახტევინ ეს მაშინ იმასაც უნდა გადაახტევინო თუ მივხედავთ ახლა მეორე კუთხით კარგია რომ არ გადაახტევინეს და გააუქმეს მაგრამ ამან რა ქნას ორი მხარეა ორი უპირად ორი საწინააღმდეგო მხარეა დადებითად ჩემო გოგონა დადებით ჯარიმების გაუქმება კარგი არ და მე არა კერძოდ არანაირი ჯარიმა არ მქონია რომ პრობლემა შემქონდა ან გადახდაზე ან გადუხდელობაზე. აქამდესაც უნდა გეუქმებინათ. და უფრო კარგი იქნებოდა. სადაა ხალხს საშუალება რომ ყველაფერზე დააჯარიმონ. და რას ფიქრობთ, ვინც გადაიხადა ეხლა რა უნდა ქნა? დაუბრუნონ უკან. უნდა დაუბრუნონ აბა. ძალიან კარგად მივესალმებით ჩვენ. ვინც გადაიხადა რას ფიქრობთ? უნდა დაუბრუნდეს უკან ის ჯარიმები. სუტყვილა უბრალოდ დააჯარიმეს. ძალიან კარგად. და ვინც გადაიხადა, რას ფიქრობ რა უნდა მოხდეს? მაგით უნდა ნაიფიქრო მე რა. კარგად. და ვინც გადაიხადა, რას ფიქრობ უნდა დააუბრუნოთ? უკან დააუბრუნოთ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. უკან დააუბრუნოთ. მომხრევა რომ გავუკვდა. და ვინც გადაიხადა, რას ფიქრობთ? არ უნდა გადაიხადოთ. კარგად. ჩემი აზრი ეგეთი. ეხლა რა უნდა? უნდა ჩამოეწეროთ. იმიტომ რომ არა რასასურველი. ძალიან კარგია. ბედნიერები ვართ ყველანი, მეგონდა შეფასოთ.